როგორ შეđგა, როგორ დაიგეგმა ეს შეხვედრა, უფრო მეტი დეტალი რომ გავაცნოთ მაყურებელს. და რამდენად დიდი მნიშვნელობის მატარებელია ეს ყველაფერი თქვენთვის? უზარმაზარი მნიშვნელობის მატარებელია და უდიდესი პატივია, რა თქმა უნდა, პირველ ყოვლისა პაპთან აუდიენცია რომის პაპთან აუდიენცია, უდიდესი პატივია და მე აღვნიშნე კიდეც რომ პირველ ყოვლისა, ჩვენთვის უმთავრესი ის არის რომ ამ სიურცეში ეს იყო ჩემთვის აღიარება ქართული სიტყვის, ქართული ლექსის, მაგრამ ვიდრე ამას ვიტყოდე, პირველ ყოვლისა მინდა რომ აღნიშნო ის, რომ ეს იყო გამოხატულება ჩვენი ეკლესიის მემარცხეთილ განწყობის და პატრიის, ჩვენი პატრიარქის მემარცხულად განსაკუთრებული დამოკიდებულების და ჩვენი საამაყო ელჩის ვატიკანში ქეთევან ბატონიშვილის, ბაგრატიონის მემარცხულად განსაკუთრებული მისი ოჯახის მემარცხულად განსაკუთრებული დამოკიდებულება გზავნილი ეს იყო კი აჭრდილი დადის ევროპაში პოეზიის აჭრდილი დადის ну ჩემ манифестში პოეზიის აჭრდილი დადის განსხვავებით მარქსის манифеסטისგან სადაც კომუნიზმის აჭრდილი დადიოდა და ვინესтребო და ამ შეხვედრას ბატონ და თქვენს გარდა ერთის პატივი იყო ის კიდევ ერთ კიდევ უფრო მეტი რომ მეუღლესთან ერთად შევყავი მეწოულებ აფთან აუდიტორიაზე ესтребო და ქეთემა ბატონიშვილი მხოლოდ სალჩოს კი რა თქმა უნდა რა იწერიათი საკითხები, რაზეც ისაუბრეთ, გაგვიზიარეთ თუ შეიძლება. მაგრამ папს აქვს თვითონ თავისი დამოკიდებულებები, გამოხატული ზოგადად დღევანდელობის адმინი და გასაკვირია სულიერების адმინი, რომ მიაჩნია რომ თქვა სამყარო ჩვენი სახლია, ანუ დედამიწა ჩვენი სახლია. ასეთ განონათქვამს ის მნიშვნელობას ანიჭებს. და ჩემთვის გასახარად მისთვის მნიშვნელოვანი გახდა ის რომ А из этих дили поэзии, რომელიც дадис в Европеში, раз мицерия, дадис именно, რომ мокхалакеша даменигадарчинოს. Эс мис твис сагулис хмо фраза гахта. Урадгребс мисакцевы фраза гахта. Да ме агнишне кидетс, что горизонт сакетс наткваме, роდესაც горизонт икит исмис да арату исмис, арамед мишаловас идзенс, эс уко шенши გამარჯვების განცდა ისწევებს, ეს არ არის, არ ვიცი, რაღაცა რიგითი მნიშვნელოვანი დღე ან წარმატება, როგორც დღეს არის ეს მოარული რაღაც სიტყვა, რომ ყველგან წარმატება ისმის. ჩემთვის ეს არის გამარჯვება. პაპთან შეხwebdriver, შეხება. და ის პატივი, რომელიც თქვათ მიაგო ქართულ სიტყვას, რომ მეუღლესთან ერთად წავყავი მეძაული ამჟამდელი როგორც ქართველი პოეტი, იმ ფრაზის ავტორი, რომ რომელიც მისთვის თქვა და იქაურობისთვის და იმ სიყვარცეებისთვის საგულის ხმა გახდა. მოქალაქეში ადამიანის გადასაჩენად თქვენ საღნიშნეთ, რომ ის იყო მთავარი გზავნილი ამ შეხვეドレス. რა ტიპის ინფორმაცია ქონდა, რომ ის პაპს თქვენი შემოქმედების შესახებ. რომ ის პაპს და ვატიკანს ქონდა ინფორმაცია, იმ დრო რომエルჩმა როგორც მitschrame, შესაძცივი მიეწოდა ჩემი ვატიკანს албатე не шумак это вам, разговор с мцхра, мერა უკვე რო ჩავედი. мат утხრეს რომ არ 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 იყოს საჭირო ისე, винайდან მათ იციან ამ პოეტის შესახებ. ძალიან მაგარი. ხო, ამდენად რა ვიცი, ძალიან საინტერესო და შინარსიანი საუბარი შედგა, იმიტომ რომ განცდა ისეთია сакристиანოშიт პირول ყოვლის ალბათ, რომ ღირებულებითი კრიზისი დგას ეპოქაში. უფლება მოვალეობა ისეთი რამე ადამიანის როცა უფლება on movaleobba uflibis gare shercheba diktatorisken tiraniisken midis samqaro rotsa uflebarcheba movaleobbis gareşe moraluri khaosisken midis moral da aiam moraluri khaosiss da aiam gaugwebrobis fonzequela is frazdaquela is saguliskhona atkwami romelits ise vadamias ejebs mokhalakheshi da zogada tsvetshi okeanes okay, ejebs tsamshi maradisoba una aireklo aireklos ara ai amis adamianis მოსაკლისება თვითონ მოქალაქე შეიძლება არსებობდეს მარტო ქართულ ლექსში არ არსებობს ეს არსებობს სამყაროში არსებობს ვინაიდან ვინაიდან სინატიფე, გულისხმიერება, მეგობრობა, თანაგრძნობა, აი ეს ეს სიტყვების არცერთ საკანონმდებლო სიტყაში არ წერია, არცერთ არცერთი კონსტიტუცია არ იწნობს ამ სიტყვებს, მაგრამ ეს სიტყვე არსებობს და ამ სიტყვებით არსებობს ადამიანი. თქვენ ახსენეთ საქართველოს პატრიარქი, მე როგორც ვცი, რომის პაპმა მასთან მოკითხვა დაკავarat. ესეც ნუ. კი, ძალიან დიდი პატივისცემით მოიხსენია ილია მეორე. ეს არც გამყვირვებია, იმიტომ რომ მე მგონი სამყაროში არ არის ადგილი მე თვითონ ეს საქრისტიანოში, სადაც მას დიდი ავტორიტეტი არ კონდეს. სამყაროც საქართველოს რამდენიმე ადგილის გარდა. თქვენ შემოქმედებითი ახლებსაც მინდა გკითხოთ, რა იgekმება ახლოს მამავალში? რომ გაიზეაროთ. შემოქმედებითი სახლები პირველ ყოვლესო მეnabla თქვა რომ აიხა მე მოვიდივარ პალიტრეილიდან გამოცხადებიდან და აი ახალი ციგნი მეტაფეორან გამოცხადო პალიტრეილმა. და სიგნალო ეგზემპლარი მაქვს ყოველ შემთხვევაში. ეს რაც ჩვენ სამშობლოში ხდება უპირველეს ყოვლისა ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის შეთვისება ჩვენი კეთხელისთვის. რა. სხვა დანარჩენი შემიძლია გითხრათ თავის ახლავე რაი პარიში მძულე პარიზის ციგნის ფესტივალზე. 24 ოქტომბრის ბოლოს. კი, ოქტომბრის ბოლოს, 24 ოქტომბერი განსაზღვრულია უკვე ის ის დრო როცა მე უნდა ჩემი ციგნის წარვადგენო 파რიჟის ციგნის ფესტივალზე. Паракеნი მიცა, ფანგული გამოწე, მაგრამ რა თქმა უნდა. შემდეგ 23 ნოემბერს არის რომში ახალი ციგნის პრეზენტაცია და უკვე ახალ წელს მე ამერიკის შეერთებულ შტატებში ძალიან დიდი მადლობა მინდა გისურვოთ. დიდი მადლობა, უгорმეც მადლობა მოწვევისთვის. მეც დიდი წარმატება და გამარჯვება მინდა უბრალოდ ხოლूसა გისურვოთ და უსურვოთ თქვენს ტელევიზიას, რომელიც უფრო მეტ ინტერესსა და შინარსიდანს